აი ეს გავხლიჩი, იგი ვაშლივით არის, გაიცი? რაღაცით არის მოყვანილი, ყველაფერი რაღაცით არის მოყვანილი, განაუწინდელი დროა, მაგრამ გააჩნია. გემრიელი გია. ხვალე მომაქვს აი ეს პომიდორი. ბოლო დღეა ჩვენი ყველის ბაზრობისა შემოდგომამდე, 1 ოქტომბრამდე, აი ესეც მომაქვს ერთი 50 კილო. ყველა მაგას ამთხოვს და დავაკრეფინე იდე მან იმაში. რა ქვია, კოღოთოში. ეხლა უთხარი მიკრეფავს ის ქალი. აი ეს კიდე მიჩინა. აბა ვნახოთ. ვაიმე რა გემრიე. გცოდნია გოგიტ. ხვალე მექნება ყველთან ერთად აი ეს პამიდორი, ყველა რომ მეკითხებით სადაყიდულობა, მე კი თბილისში ვყიდულობ ხოლმე, მაგრამ ეხლა რა ხან სეზონია? კახეთიდან მომაქვს ხვალე. ნახოთ როგორ მოგეწონებათ. ვაიმე, აი ამას ერთი რაღაცა უნდა რა, გოგიტ, რაღაცა უნდა. რა უნდა, აბა? შავი ღვინო. ხო, და ახალი ნიორი. კიდე ნიორი სად არის გაცდობს კიდე. გაუმარჯოს კახეთს რა. აბა გახედეთ.